მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა რომ მოგზანდით. ყველას მოგეხსენებათ, მაგრამ მე მაინც გავიმეორებ, დღეს რა ღონისძიება გვაქვს, მოგეხსენებათ. Რამდენიმე თვის განმავლობაში მიმდინარეობდა საერთაშორისო ფოტო კონკურსი ნარიყალა 2019, რომელიც მონაწილეობაც მთელი მსოფლიოს მასშტაბით შეეძლო ნებისმიერ მოყვარულ თუ პროფესიონალ ფოტოგრაფს. Და დღეს გვაქვს ამ კონკურსში გამარჯვებულთა ნაწილის გამოფენა, იმიტომ რომ უამრავმა ფოტომ გაიმარჯვა, ძალიან ბევრი კარგი ნამუშევარი იყო და შესაბამისად ყველას ვერც გამოვფერდით. მინდა გითხრათ, სანამ დაჯილდოების ცერემონიაზე გადავიდოდეთ, თვითონ კონკურსის შესახებ მინდა გითხრათ. მოგეხსენებათ, კონკურსი საერთაშორისო პატრონაჟების ქვეშ მიმდინარეობდა. Photolife Club იყო ამ კონკურსის ორგანიზატორი, ხოლო საქართველოს ფოტოგრაფთა ასოციაცია იყო ერთ-ერთი მისი მხარდაჭერი და პატრონაჟითაც მიმდინარეობდა ეს კონკურსი. ასევე საერთაშორისო ორგანიზაციები, როგორიცაა FIAPI, Federation of International Art Photography, PCA, ანუ Photographic Society of America, GPU, Global Photographic Union და აზერბაიჯანის ფოტოგრაფთა გაერთიანება. ეს ორგანიზაციები იყვნენ ამ ორგანიზაციების პატრონაჟებით ჩატარდა საერთაშორისო კონკურსი. სულ დაწესებული იყო 158 ჯილდო, მათგან 59 მედალი, მათ შორის ოქროს ვერცხლის და ბრინჯაოს მედლები, მათ შორის ერთი ფოტო დაჯილდოვდა სალონის ხელმძღვანელის, სალონის ორგანიზატორის რჩეული ფოტოსთვის სპეციალური მედლით. და ასევე მიღებული, როგორც არის ასეთ კონკურსებში, თქვენ ხედავთ, აქ წარმოდგენილია მხოლოდ ნაწილი honorable mention ribbon, ანუ საპატიო ბარტა, ასე თუ შეიძლება რომ გადავთარგმნოთ, რა ზოგადად ფოტოგრაფებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და საპატიო ჯილდოა. და აი ამ მედლების და რიბონების გარდა კიდევ არის დიპლომები. მინდა გითხრათ, რომ მცირე სტატისტიკა წაგიკითხოთ. როგორც მოგახსენეთ, მონაწილეობა მიიღო 69 ქვეყნიდან 478-მა ავტორმა და სულ კონკურსში მონაწილეობდა 7077 ფოტო. აქედან ეგრეთ წოდებული აქსეპტანსი, ანუ მსხვარი გადალახა აქსეპტანსი მიიღო 422 ავტორის 1716-მა ფოტო 58 ქვეყნიდან. ალბათ ცოტა სპეციფიკურ თემებზე ვსაუბრობ, რა შუაში ეს მოარც გადალახვა ვის რას აძლევს და ასე შემდეგ, მაგრამ ეგრეთ წოდებული მიღებული ფოტოები, ანუ ვის რომელმა ფოტოებმა ცხვარი შესაბამისი ქულები გადალახეს, ნიშნავს, რომ ფოტოგრაფებს საშუალება აქვთ დააგროვონ სხვადასხვა კონკურსებში ეს ეგრეთ წოდებული აქსეპტანსები და შემდეგ მოიპოვონ FIAPI-ს, GPU-ს, პესიას და ასე შემდეგ სხვადასხვა წოდებები. რაც ასევე ფოტოგრაფებისთვის, როგორც პროფესიონალი ისე მოყვარული ფოტოგრაფებისთვის საკმაოდ მნიშვნელოვანია. აქ წარმოდგენილი ფოტოები გამოგზავნილია 24 ქვეყნიდან, თუმცა როგორც მოგახსენეთ, 59 ქვეყანა მონაწილეობდა. სამწუხაროდ ზოგმა არ გამოგვიგზავნა დიდი ზომები, რომ გამოფენაზე წარმოგვედგინა და უამრავ სხვადასხვა ქვეყანა არის ამ წუთას წარმოდგენილი. ფოტოებია ტაილანდიდან, შრი-ლანკიდან, ავსტრალიიდან, საბერძნეთიდან, ინდოეთიდან, ომანიდან და ასე შემდეგ, ყველა საარჩევნოები. და მინდა გითხრათ, რომ 4 სექციაში, ხედავთ, რომ სხვადასხვა ჟანრის ფოტოებია, 4 სექციაში იყო წარმოდგენილი. ეს იყო თავისუფალი თემა ფერადი, თავისუფალი თემა შავ-თეთრი, პეიზაჟი და ადამიანები. სწორედ აი ამ ნამუშევრებიდან შეირჩა საუკეთესო ფოტოები და მე ძალიან მიხარია და ყოველთვის თანათა როცა ვატარებთ ასე კონკურსებს, ეს იქნება საქართველოს ფოტოგრაფთა ასოციაცია თუ ამჯერად ფოტოლაივ კლუბი, მინდა გითხრათ, რომ მატულობს ქართველ ფოტოგრაფთა მონაწილეობა ასეთ კონკურსში. საინტერესო ის არის, რომ რამდენიმე წლის წინ, როდესაც ვახსენე მედლები და ფოტოგრაფია ერთად, ამ
სრული მუშაობი დამცინეს Facebook-ზე და მითხრეს, რომ ფოტოგრაფი არ არის არც ჭიდაობა, არც ფეხბურთი, არც სპორტის რაიმე სახეობა, რომ მედიებთან იყოს დაკავშირებული. Არა და მთელი მსოფლიო და არა მარტო ამ პატრონაჟებს, არამედ ფეპიც, იცით, ფეპი, პროფესიონალ ევროპის პროფესიონალ ფოტოგრაფთა ფედერაცია სწორედ ასეთ კონკურსებს ატარებს, სადაც სწორედ მედლებია და ფოტოგრაფის მსოფლიო თასებსაც ატარებენ ეს ორგანიზაციები, სადაც სწორედ ძალიან მაღალი ჯილდოებია, ოქროს, ვერცხლის თუ ბრინჯაოს მედლები. საბედნიეროდ საქართველოს უკვე ჩართულია, ასე ვთქვათ, მარათონში და მინდა გითხრათ, რომ ამ კონკურსში ნარიყალა 2019 ხუთი ქართველი ფოტოგრაფი დაჯილდოვდა, უფრო მეტმა მიიღო მონაწილეობა, მაგრამ ჟიური, საერთაშორისო ჟიური მხოლოდ ხუთ ქართველ ფოტოგრაფს, ასე ვთქვათ, გადასცა ჯილდოები და დღეს მე მაქვს პატივი დავაჯილდოვო ეს ადამიანები. პირველ მინდა გითხრათ, რომ დაჯილდოვდა სოფო მელიქიძე აზერბაიჯანის ფოტოგრაფთა ასოციაციის ფედერაციის ოქროს მედლით. ეს გახლავთ ის ოქროს მედალი, რაც სოფოს ნამუშევრისთვის აქ არის წარმოდგენილი. საერთოდ სოფოს ძალიან საინტერესო მიმართულება აქვს აღებული და მე აღარ მოგვიება უკვე ცნობილი დირიჟორი, რომელიც მის ფოტოობიექტებში არ მოხვედრილა და მინდა გითხრათ, რომ საერთაშორისო ჟიურიმაც სხვა ორგანიზაციებიდან ძალიან დიდი ჟიურის მიერ ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა სოფოს შესრულების სტილმა და მანერამ. სწორედ ამიტომ მაქვს პატივი, რომ დააჯილდოვო სოფო. წარმატებები წინათი და ასევე. შემოგვერთდება მალე, როგორც გავიგე, მე ცოცხალი პროდიუსერები მყავს კურში რაჭირდება. საქართველოს ეროვნული სამეცნიერო ბიბლიოთეკის დირექტორი და პირადად მინდოდა გადამეხადა მადლობა, მაგრამ სანამ მოგზარდება თქვენი თანდასწრებით. აგზარდებით ბატონო, კაცრავად თუ შეიძლება. ერთი ორი სიტყვა თქვენს. მოკლედ, პირველი შემთხვევა არ არის და ბევრი თქვენგანი ყოფილხართ სამეცნიერო ბიბლიოთეკაში, არის ამ მშვენიერ სივრცეში ფოტოგამოფენაზე და ალბათ იმედია, რომ კიდევ მოგვეცემა საშუალება, რომ აქ ჩავატაროთ ხოლმე გამოფენები და მოგიწიოთ. ამიტომ ძალიან დიდი მადლობა საქართველოს სამეცნიერო ბიბლიოთეკას ხარშეთქმისა და მხარდაჭერისთვის და მივესალმოთ მის გენერალურ დირექტორს ბატონო. მადლობა, მოხარულია დაინტერესდით მოხდით გამოფენაზე, მოხდით ჩვენ ბიბლიოთეკაში. ჩვენ ბიბლიოთეკა ყოველთვის მზად არის, რომ ხარ შემოვიდგეს ხელოვნების მეცნიერებს სტუდენტებს და ამდენად მომავალშიც ათხოვნ გინდებით ხარში არა მარტო თქვენ, არამედ აქ ყველა დავსის ხესაგონად ამოქვამას. ძალიან დიდი მადლობა. მინდა გავაგრძელო დაჯილდოების ცერემონიას. მაგდა კიდე ერთი გამარჯვებული ყავს. მინდა გითხრათ, რომ მაგდა პირველად მიიღო, მაგდა მშკუდიანი გახლავთ, პირველად მიიღო მონაწილეობა ასეთ საერთაშორისო ფოტო კონკურსში და მისმა ნამუშევარმა მისმა აი ამ პეიზაჟმა ასევე დიდი მოწონება დაიმსახურა და შესაბამისად დაჯილდოვდა ძალიან საპატიო და ძალიან მაღალი, ისე ვთქვათ, სინჯის მედლით. ეს გახლავთ გლობალ ფოტოგრაფიკ იუნიონ, ან ჩვენს ენაზე ჯეპეუს ვერცხლის მედლით.
Magdas. Ძალიან დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა საქართველოს ფოტოგრაფთა ასოციაციას ამ შესაძლებლობისთვის და მხარდაჭერისთვის და ეს პირველი მედალია ჩემთვის და მადლობს იმის რომ უფრო მეტი გავაკეთო. მადლობა. დიდი მადლობა. მე როგორც გითხარით, გვაქვს კონკურსში დამიღებული ასეთი საერთაშორისო კონკურსებში საპატიო მოხსენიების ფაქტა, ცნობილია როგორც honorable mention ribbon და ყველა ეს საერთაშორისო ორგანიზაცია და ასევე კონკურსის ორგანიზატორებიც გასცემენ ხოლმე და ასეთ რიბონებზე, როგორც თქვენ ხედავთ, სხვადასხვა ორგანიზაციების სხვადასხვა დიზაინის რიბონებია წარმოდგენილი. მინდა გითხრათ, რომ ფიაპის რიბონი, ეს გახლავთ თავისი ყოფით, ძალიან საპატიო ჯილდო გადაეცა ლევან თუღურს. ლევანისთვის ეს ასეთ კონკურსში მონაწილეობა პირველი არ არის და მინდა გითხრათ, რომ გასულ წელს, როცა ჩვენ კვიპროსსა და აზერბაიჯანში ჰქონდა ასევე პატრონაჟების, აი ამ ორგანიზაციების პატრონაჟები კონკურსი, იქაც მიიღო ჯილდო, ქორწინების მედალი იყო მაშინ. ვერცხლის მედალი. ამჯერად რიბონი და წარმატებები ვისურვოთ ლევანს. ძალიან დიდი მადლობა ყველას. სოციალურ მომავალ და ყოველთვის მიხარია თქვენთან ერთად. დიდი მადლობა, წარმატებები. შემდეგი ჩვენი მონაწილე, რომელიც ასევე რიბონით, რომელიც ფოტოლაიფის რიბონით დაჯილდოვდა, გახლავთ მალხაზ სვანიძე. საპატიო ჯილდო ერგო, მისი ძალიან საინტერესო ესეთი მხატვრული ნამუშევრისთვის, რომელიც ჩვენგან მარჯვნივ არის ჩემმა ყოველ შემთხვევაში. და ვისურვებ მეტი და მეტი წარმატება მალხაზ სხვა მრავალ საერთაშორისო თუ ადგილობრივ კონკურსებში. დიდი მადლობა. მინდა ყველას ვუთხრა, რომ რამდენიმე წელია, რაც დავიწყე როგორც პროფესიონალური ფოტოგრაფი, მოღვაწეობა ასე ვთქვათ. და ყველას მინდა ვიმართო, რომ არასოდეს არ არის გვიან რა სახში წმინდა, იმასაც ფოტოგრაფიის ხელი მოგვიდოდ და დიდი მადლობა ორგანიზატორებს, გერჩეგმომისთვის, უცხერე დიდი შრომისთვის და წარმატებები ყველას, ვისაც ფოტოაპარატი უყვარს ფოტოგრაფია. ასე ვთქვათ, მეხუთე გამარჯვებას გამოვაცხადებდით და დავაჯილდოვებდით. მინდა გითხრათ, რომ ეს გამოფენა, რასაც დღეს თქვენ აქ ხედავთ, 21 თებერვალს ასევე წარმოდგენილი იქნება ნიკოსიაში, კვიპროსზე. და ძალიან დიდი მადლობა იქაურ ჩვენს მასპინძელს, ბატონ მეჰმედს, რომელიც ამავე დროს მონაწილეც არის. მისი ფოტო ჩემს უკან არის წარმოდგენილი და ჩვენ გვაქვს გამოცდილება ნიკოსიაში გამოფენის წინა კონკურსი ჯორჯიან ფრაგი. რაღაც გარკვეული რაოდენობა ჩვენი მონაწილეების ეცხებოდა კიდეც, უკვე იყო და საკმაოდ წარმატებით ჩაიარა გამოფენა და იქაური კვიპროსელი გამარჯვებული ფოტოგრაფებიც დავაჯილდოვეს და წელსაც რაღაცნაირად არ გალატოთ ტრადიციას და ასევე 21 თებერვალს ნიკოსიაში იქნება გამოფენა და ასევე იქ გამარჯვებული ფოტოგრაფების დაჯილდოება. და მინდა გითხრათ, რომ ალბათ თუ ბევრისთვის ცნობილია და ბევრი თქვენგანი მონაწილეობს კიდეც, ჩვენ მივემგზავრებით კვიპროსში ფოტოტურზე 18-22 თებერვალს, სადაც არა მარტო კვიპროს
ბორცის მამაც ადგილებს გადავიდა თარმე ფლამინგოებსაც დიდი იმედი გვაქვს რომ დაახლოვდებიან ნარნაკას ტბაზე და მე რაც ყველაზე ძალიან მიხარია გარდა იმისა რომ ფოტოგრაფთა ასოციაციის წევრები ერთად იქნებიან 24 საათის განმავლობაში ამ ხუთი დღის განმავლობაში არამედ და გადაიღებენ მოამრავ საინტერესო ფოტოს რაც შემდგომ ზუსტად ასეთ კონკურსებში და გამოფენებში იქნება წარმოდგენილი და ეს ხელშეუწყობს მათ ზრდას, განვითარებას და წისვლას საერთაშორისო ასპარესზე. ახლა კი მინდა ჩემი მოსახელეს ეხმია ნინო ნაჩმიშვილი მოვიწვიო, რომელმაც ასევე დებიუტანტი გახლა კონკურსებში და სხვა მედიდან მინდა გითხრათ რომ საკმაოდ წარმატებულად და მიიღო ერთ-ერთი ჯილდო რომელიც საკმაოდ საპატიოა, ეს გახლა დიპლომი. ჩარჩო თუ არ ეწონება ფერი შეცვალე. რაღაცა დიპლომი უფრო ცოცხა ფერებშია და ნუ მოკლედ რაც არის ეს ახლავთ ის დიპლომი რომელიც ნინო ნამუშევრისთვის მიიღო და ეს ნამუშევარი არ არის გამოფენილი იყო შარშან მაისში უკრაინაშიც როცა ფოტოგრაფთა ასოციაციის ფოტოტური და გამოფენები ჰქონდა და იქაც დიდი მოწონება დამსახურა დილოცავ ამ ჯილდოს და ძალიან ბევრ წარმატებას ისინი ხელში უამრავ სხვა ფოტოსაც და აი აქ რაც არის ესეთი ლამაზი ნივთები გამოფენილი ბევრი მედალი მოგეპოვა პიკოს მომავალში დიდი მადლობა ეს პირველი იყო ჩვენთვის და ძალიან მნიშვნელოვანი. დიდი მადლობა ფოტოგრაფთა ასოციაციას, საქართველოს ფოტოგრაფთა ასოციაციას, ფოტოლაიფ კლუბს, საერთაშორისო ჟიურის და მოკლედ ძალიან ბედნიერი ვარ. მინდა გითხრათ, რომ ჟიურის ერთი წევრი აღესწრება ციანი კაიშვილი, რომელიც შეფასებით ამ ფოტოგრაფია მონიზიების რამის ხომ არ იტყოდი ერთი-ორი სიტყვით. მადლობა ყველას მოგზენებისთვის და ერთხელ იყო ძალიან ბევრი ნამუშევარი უცხოელებისაც, ქართველებისაც. საკმაოდ კარგი ნამუშევრები იყო, კიდევ ვუშველობდი, რომ ქართველებს უფრო მეტი ნამუშევრები ყოფილიყო, უფრო მეტმა მიიღოს მონაწილეობა და უფრო სერიოზულად მოეკიდონ ამ საქმეს. მადლობა. დიდი მადლობა ჩვენი ჟიურის კიდევ ერთ წევრს გახლავთ რალფ ლუდოვი, რომელიც აზერბაიჯანის ფოტოგრაფთა გაერთიანებიდან არის და ასევე მინდა გითხრათ, რომ ძალიან დიდი და ესეთი მძიმე შრომა იყო ჟიურისთვის. არ არის ცოტა 7317 ფოტოს შეფასება და ამ ფოტოებიდან საუკეთესოების გამორჩევა. მოგახსენებათ, ჟიური ამას აფასებს კომპოზიციის ტექნიკური შესრულების და ასე შემდეგ იდეის და ასე შემდეგ სხვა კრეატივის პარამეტრებით და ფიქრობ, რომ ჟიური საკმაოდ ღირსეულად იმუშავა. მე მივესალმები სხვა მონაწილეებსაც სხვა ქვეყნებიდან. მოამზადე ინგლისურად ტექსტი და მოკლედ, ძალიან დიდი მადლობა ყველას მოგზენებისთვის. ძალიან დიდი მადლობა ხარდაჭერისთვის. კიდევ ერთხელ ულოცავ გამარჯვებულებს, განსაკუთრებით ჩვენს ქართველ ფოტოგრაფებს და ვისურვებ რომ მომავალ ასეთ კონკურსზე ძალიან ბევრი 5 კი არა 10, 20, 30 და მეტი ჯილდო გაგვეცეს და რა თქმა უნდა ვისურვებთ რომ ფოტოგრაფებს ვისურვებთ რომ უფრო და უფრო მეტი საინტერესო ნამუშევრები გადაგეღოთ და არა მარტო ჩვენს მიერ ორგანიზებულ კონკურსებში, არამედ სხვადასხვა უამრავი კლუბი ატარებს ასეთ საერთაშორისო პატრონაჟებს და მიიღეთ მონაწილეობა და მიიღეთ ის საპატიო წოდებები, რაც ასეთი კონკურსების შემდეგ გროვდება ხოლმე და გასცემს ხოლმე ეს საერთაშორისო ორგანიზაციები. გისურვებთ წარმატებებს და ძალიან მინდა აქ მოსარგებლო შემთხვევით. პირველი, ჩვენს ახალბედა წევრს, რომელიც ძალიან აქტიურად ჩაერთო ფოტოგრაფთა ასოციაციის საქმიანობაში, გადავცე პირველი ეტაპის წოდება. ეს გახლავთ ფოტოგრაფი რო ფეიფიჯი,
გულათა ამ პირველი საქართველოს პირველი წოდების მიღებას. და ასევე ფოტოგრაფებს თქვენ ძალიან მალე ზოგმა უკვე გამოაგზავნა, მაგრამ ჩვენ გვინდა რომ გარდა ამბეჭდური გამოფენისა ჩვენ პროფესორ მეგობრებს, კოლეგებს და ხმის საზოგადოებას როგორც ტრადიციულად როგორც ვაკეთებთ ხოლმე ელექტრონული პრეზენტაცია ასოციაციის წევრთა ნამუშევრების ელექტრონული პრეზენტაცია ვაჩვენებთ და თქვენ ახლა გამოაგზავნეთ თქვენი ნამუშევრები ჩაშენ გქონდა ასეთი პრეზენტაცია და საკმაოდ დიდი აუდიტორია იყო დარბაზში ვინც იხილა ქართული ფოტოგრაფების ელექტრონული სახით ნამუშევრები და ძალიან ერთი თხოვნა მაქვს რომ იგივეს უნდა გამოაგზავნოთ უკან ახლა ამიტომ სხვა ნამუშევრები არ აქვს მნიშვნელობა გუშინაა გადაღებული თუ ორი წლის წინ უბრალოდ სხვა ნამუშევრები რომელიც უკვე ჯერ არ ყოფილა პროსტორად წარმოდგენილი გამოაგზავნოთ რომ ვინც ვერ ესწრებით იქ ვერ მოდიხარ და ასე შემდეგ ან ვინც მოდიხართ არ აქვს მნიშვნელობა ჩვენი კარებო ჩვენი ბეჭდური გამოფენა მხოლოდ ეს გამოფენა გვექნება და გამოაგზავნოთ ფოტოები რომ უბრალოდ ფიზიკურად მოასწროთ სლაიდშოუს გაკეთება და ჩვენს პროფესიის საზოგადოებასაც გავაცნოთ ქართულ ფოტოგრაფთა შემოქმედება. საქართველოს ფოტოგრაფთა ასოციაციის თავმჯდომარე კახა ფხაკაძე ფოტოგრაფთა ასოციაციის ამ კონკურსის მხარდამჭერი და ორი სიტყვით თქვენის ნებართვით მადლობა მომწერებისთვის. პირველ რიგში არ შეიძლება კიდევ ერთხელ არ გადავხადო ამ შენელი ბიბლიოთეკის დირექტორს დიდი მადლობა და გამოხატოთ ბენდამი უდიდესი პატივისცემა, იმიტომ რომ მეგობრებო, მართალი თქვათ და საგამოფენო დარბაზები ჩვენ არ ვართ განადგურებული. არ ვართ. და აი ესეთ შემთხვევაში, როდესაც ხარს ვიჭერა, ხო? ჩვენ ვართ ამით ძალიან ბედნიერები ჩვენ. და გვაქვს ბევრი რამის გაკეთების საშუალება. მე ვიც მოამრავი შენობა, სადაც არის დარბაზები, მაგრამ უბრალოდ არ მოწონდა და მოწონდა. არ მოწონდა. არა და საგამოფენო დარბაზი ისთვისა, უნდა შეიკრიბოს ადამიანები და რაღაც ესთეტიკური სიამოვნება მიიღო, ხო ეგრე? ამიტომ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა თქვენ. გარდაჭერისთვის. მადლობა. რა თქმა უნდა, გულოც გამარჯვებულებს, ქართულ გამარჯვებულებს, იმიტომ რომ გამარჯვებულები კიდე ბევრია, მაგრამ სამწუხაროდ ისინი აქ არ არიან. და შესაბამისად ეს ჯილდოები გადაეცემათ ზოგ პოსტით, ზოგ პიპროში, ზოგ და ასე შემდეგ. როგორც არის. ხო, რაც შეეხება თქვენ კონკურსს, მიმან კითხვა და რა გადავამატოთ, ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი აქტივობა, მნიშვნელოვანია თქვენთვის, რომ განვითარდეს ეს სფერო, უფრო მეტად განვითარდეს, თუმცა აქვე მინდა ისიც აღნიშნო, რომ თვითონ ეს მიმართულება უფრო პროფესიონალური არის. ამ მხრივ ჩვენ ძალიან კარგი ურთიერთობა გვაქვს ევროპის პროფესიონალ ფოტოგრაფთა ფედერაციასთან. სხვა ტიპის სერტიფიცირება ხდება და იქ უკვე საუბარია პროფესიონალურ ფოტოგრაფიაზე. აქ მხატვრულ ფოტოგრაფიაზე ლაპარაკი, თუმცა განსხვავება მათ შორის ესთეტიკურად არანაირი არ არის. ერთადერთი განსხვავება არის ის, რომ ეს დანიშნულება, ეს მიმართულება აძლევს საშუალებას ავტორს, რომ ის არ იყოს პროფესიონალი ფოტოგრაფი და მიიღოს მონაწილეობა. ნუ პროფესიონალური ფოტოგრაფია საქართველოში მიიჩნევა რომ არის კაცი, რომელიც კარგად იჭერს სურათს, მაგრამ ეს ასე არ არის. პროფესიონალური ფოტოგრაფია არის, ვინც ამ ჩვეულებრივ ფულს, ანუ ყიდის მის ნამუშევრებს. ხო? აი ამ ესეთი ტიპის კონკურსებში ფიატის ორგანიზებით, პრესიას ორგანიზებით, ჯეპოს ორგანიზებით, ხარდაჭერებით და კიდევ უამრავი კონკურსია ფიატის უბერძე ხუშებზანდებით, ნახავთ რამდენი მიმდინარე კონკურსია, ხო? იქ არ არის მნიშვნელობა თქვენ პროფესიონალური ფოტოგრაფი ხართ თუ არ ხართ. ეს იმას არ ნიშნავს, რომ მოყვარული ფოტოგრაფი თუ დაიდეს ფოტოს. ერთი, მე ძალიან მეორე მოყვარული ფოტოგრაფი ვიცი, რომელიც ასჯერ უკეთესად იღებს ფოტოს, უფრო ხატულად, უფრო ესთეტიკურად და უფრო ტექნიკურად დახვეწილად, ვიდრე ბევრი პროფესიონალი ფოტოგრაფი, რომელიც სტანდარტულად ერთ-ერთს იღებს და ის დაკეთებულს არ მოაქვს. მაგრამ ეს პროფესიონალი ფოტოგრაფია, იმიტომ რომ ამ ფოტოებს უშენდეს. ამიტომ მე მოგიწოდებ, რომ მიიღოთ მონაწილეობა უფრო აქტიურად, ჩაერთოთ უფრო აქტიურად ამ საქმეში და ეს რა თქმა უნდა თქვენზე კარგად იმუშავებს. ანუ თქვენი სტატუსი უფრო ამადდება, თქვენი მომსახურების თუ თქვენ პროფესიონალ ფოტოგრაფი გზადებით და ყავთ გარკვეულ ტიპის კლიენტურა, თქვენ კლიენტურასთან აიწევს თქვენი მომსახურების ფასი. და ეს თანდათან ხდება, მე მახსოვდება დაახლოებით 10 წლის, სადღაც ასე 15 წლის
უკან რომ ვიხსენებ დროს, ხო? საერთოდ ფიაპი რა იყო? ალბათ ფოტოგრაფიული საზოგადოების ისეთ ფოტო აპარატები ჰქონდათ, ხო? ამას გულისხმობ 99.99% საერთოდ დაჭუდა რა იყო ფიაპი, რა იყო პესია, რა იყო ჯეპერი. არ ეცოდა, იმიტომ არ ეცოდა რომ არ იყო აქ გამიტარებული ეს ფიაპი. აქ გამიტარებული იყო რაღაც ესეთი თვითდინებაზე მიშვებული ნაკადები, რომელიც სხვადასხვა მიმართულებით მიედინებოდა, რაღაც წალიდებოდა, რაღაც ცალკეული პატარ-პატარა დაჯგუფებები, რაღაც მიმართულებები, ზოგი თქვა პორტრეტს იღებდა, ზოგი ჟანრს იღებდა, ზოგი ქუჩას იღებდა და ასე შემდეგ. კიდე უამრავია ხო, რომელიც ამოკვეთა, მაგრამ ერთიანი რაღაცნაირი ესეთ სისტემა არ არსებობდა, რომ ადამიანი შესულიყო და ენახა. დავუშვათ, რა ხდება მიმართულებით, რა არის სიახლეები, რა არის ტრენდული, ხო, ესეც იცვლება, ტრენდული რა გულისხმობ იქით, რომ ნახე მაგალითად ის რაც არისო, ხო, მე მახსოვს პერიოდი, როდესაც აი თუნდაც პროფესიონალ ფოტოგრაფიაში ვავიდოთ, მონტაჟი შეიძლება. აშენ არაფერში არ პორტრეტში შეიძლებოდა, არც ნუ დოკუმენტალისტიკაში ხო არ შეიძლება და დღესაც არ შეიძლება, ხო? არაფერი არ შეიძლება, მაგრამ დღეს აღარ არის ასე. განვითარდა ეს ქვეყანა, განვითარდა საზოგადოება, განვითარდა ხელოვნება და რაღაცნაირად დღეს უკვე იქამდე მივედით, რომ თურმე შეიძლება რაღაც მონტაჟი, ხო? არ არის მიმართულება, სადაც არ შეიძლება წვლა თუ რჩება იგივე. აი დოკუმენტალისტიკაში ხო არაფერს ჩამატება, მაგრამ ახლა რო აიღოთ მაგალითად და ნახოთ, ხო, აი ეს რამდენი ფოტოა, ხო? ძალიან ძალიან ბევრი ფოტოში თქვენ ამოაჩენთ, აი მაგალითად ადამიანი არის ფოტოა. პორტრეტი. აი აშკარად ეტყობა, რომ გამოყენებულია გრაფიკული რედაქტორი დიდი დოზით. მე რა რა მოხდა, ეს გრაფიკული რედაქტორიც უკვე ფოტოგრაფიის შემადგენელი არის, ფოტოშოპი მარტივად ვთქვით, ხო? გრაფიკული რა არის, აღჩინებული ფოტოშოპი შეიძლება ლაითრუმ იყოს და კიდევ უამრავი სხვა. მაგრამ საქმე რა შეა, რომ ეს უკვე გახდა მისაღები, რომ შეიძლება გარკვეული რედაქტირება, შეიძლება გარკვეული კორექციის გაკეთება, თუმცა არის კიდე მიმართულების, რაც არ შეიძლება ეს და ეს კარგია ამითანდა, ხო? შესაბამისად მე ვისურვებდი, რაღაც ეს გამოიწვია და მე ვისურვებდი, რომ ბევრი ჩვენ ფოტოგრაფი მიიღოს მონაწილეობა. კონკურსები იქნება თუ პროფესიონალური წინსვლა იქნება თუ აი ესეთი სერტიფიცირების სისტემაში მონაწილეობა, ხო? მე ამას ვისურვებდი, იმიტომ ვისურვებდი, რომ ამით ვითარდება ფოტოგრაფიული საზოგადოება. ამით ვითარდება და იხვეწება ფოტოგრაფიული საზოგადოება, ხო? ახლა მაგალითად უკვე აი ბრაზგვაძეებს ის გამოფედა, რა ნამუშევრები გვაძლევს ის გამოფედა, რა შეიძლება შეიძლება აქედან მივიდეთ, ხო? აი მაგალითად შეიძლება თქო თქვენ აპირებთ მონაწილეობის მიიღება სხვა ზეგ მაზეგ და შემდეგ თქვა შეხედოთ როგორი ტიპის პეიზაჟებს არიჭებენ დღეს უპირატესობას, ხო? შეხედეთ ახლა აი მაგალითად ერთი ორი ოქროს მედალი აქვს მიღებული აი ამ ფოტოს. აი ამ ფოტოს. აი ამ. ხოდოთ რა მინიმალისტური თითქმის არაფერი, ზღვა მარჯვნივ, ზღვა მარცხნივ, ზღვა ქვემოთ. ჰა? ტბა, ხო, რა მნიშვნელობა აქვს? და შუაში არის გაკეთებული ესეთი გზა. ანუ პორტრეტებში, ანუ თქვენ თქვენ გააპირებთ, რომ დავუშვათ, აი ამ სფეროში მიიღოთ მონაწილეობა, კონკურსები იქნება და ასე შემდეგ, ეს ძალიან კარგი ვიზუალური მასალაა იმისთვის, რომ შეხედოთ დღეს რა ტენდენციებია, რა მიდგომებია, რა არის საინტერესო. ხო, ჩვეულებრივად გადაგებული, ანუ შუქი უნდა იყოს კარგი, ანუ კომპოზიცია უნდა იყოს კარგი, ანუ ყოველ შემთხვევაში ფოტოში აუცილებლად ისეთი მიზიდულობა უნდა იყოს, რომ ჟიური ის მოიწონოს. ხო, უბრალოდ გადაღებული კადრი უკვე აღარ არის ისეთი მნიშვნელოვანი. მე არც მაგას გამოვიწყალ, რომ აი ეს დაშვებული კონკურსებში ძალებით ხდება, მაგრამ ბევრი შეცდომა იყოს დაშვებული. გააგზავნი ერთხელ, გააგზავნი მეორედ, გააგზავნი მესამედ. მე უკვე ხედავ, რომ შენი ფოტოები გასწოდება იმ ფოტოებისთან, ხო? ახლა მაგალითად მე ამ ფოტოებში რო გადავხედე, ხო, ყველა ფოტო მომწონს ერთნაირად. ნუ ზოგი მეტნაკლებად მომწონს, იმიტომ რომ რაღაცნაირად მიჩვეული რომ უკვე რომ აი ეს სურათებს ვუყურებ, ხვდები ახლა რა უნდა დაეთქვა, რა განსხვავება ქონდა,
რა უნდა გაეკეთები ნახო? თან აქტიურად შემოდის დრონი. ესეც ხოა? აი მაგალითად ორი დიპოპი ხო? კაც რამდენია? 500 მედალი აქვს მინდა ხო? ა 2000 მედალი აქვს კაც. ორი დიპოპი რუმინელი ფოტოგრაფია. რუმინელი ფოტოგრაფია ახალგაზრდა კაცია 2000 წარმოებული. 20 და 200 კი არა, 2000 მედალი აქვს. ანუ თავის ოფისში სადაც ცხოვრობს უზარმაზარ დიდი სტენდი აქვს გაკეთებული, ფეისბუქზე შეგიძლიათ ნახოთ. და ჩამოწყობილი აქვს ესეთ სათვალავი არ არის. თეატრის პრესიაზე ამის. ახლა მაგრამ შემოვიდა დრონი, ხო? კი არ ჩამოჭა ცხოვრება. სასწრაფოდ იყიდა ეს დრონი და გააგზავნა. და ნახე კადრი. ერთი შეხედა და მაინამდე ძველი ხდები რა. ეს არის დრონით გადაღებული. ხო? და ნახეთ, აქ როგორი პალიტრა ერთა გამაა, რა? შეხამებებია ერთმანეთთან და როგორი კომპოზიციაა. ხო? სოციალური ფოტოგრაფია. აი მაგალითად, დიაპეს უკვე მეტრი გამარჯვებულია. ნახეთ. ხო? არაფერი განსაკუთრებული არ უნდა არის. ბავშვები, იხვი, დინამიკა, მოძრაობა, ემოცია. ხო? ჟური ნახა, ეგრევე ფაქტის სახეზე. აი აი მაგდას ნამუშევარი კიდე ძალიან გამომართლა. ეხლა ეს რომ მაგდას გადაეღო ისეთ მომენტში, როდესაც აქ მზე არ არის, უკან აი აქ, ვიცი, ეს იქნებოდა ჩვეულებრივი პეიზაჟი, როდესაც ყველა გადაგმეშო წავიდე აქ, ხო? ხვალზე. გადავიღე ამ პეიზაჟში, მაგრამ ის უკან რა სიკითხლეც აქ ის არ იქნება. იმას უნდა ელოდო, რომ მაგდას როდესაც გამომართლა მინდა იმ მომენტში, აღმოჩნდა იქ იმ დროს და არ დაკარგა შანსი. ამიტომ ხოდა ხოდა თქვენს გადაიგეთ, თქვენს გაიმართეთ. დიდი მადლობა, ბოდიშ გიხდით, ცოტა სიტყვა გამიგზავნე და მარა რაღაცა მიგოთ ამ ერთ. მადლობა. ეხლა ვიცი ჩვენ დავასრულეთ ესე თქვათ, ჩვენი გამისიება და ავეჯდოთ. დასაჯილდოვებლები, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. ჟიურის დიდი მადლობა ყველა მონაწილეს და განსაკუთრებით ჩვენს ქართულ მონაწილეებს, იმიტომ რომ ძალიან რთულია, თუმცა ჟიური ვერ ხედავს ვისი ნამუშევარია, გვარს, სახელს, ასე შემდეგ და ალბათ ვერც ცნობს ხოლმე, იმიტომ რომ არ არის ხა ესეთი გავრცელებული, აი ოვიდი პოპ სადაც კახამახსენა, ძალიან ბევრი რომ ამერე ცნობენ კიდე ხოლმე, ეს ბუნებრივი მოვლენაა, მაგრამ ქართული ფოტოგრაფების ნამუშევრები ესე ვთქვათ ძალიან გავრცელებულია, ამიტომზე ჯერჯერობით არ არის, ამიტომ უფრო გასახარია რომ ჟიური საკავთ ობიექტურად აფასებდა და მეტნაკლებად საუკეთესო ნამუშევრები გააჯილდოვა ულოცავ ჩვენ ქართულ ფოტოგრაფებს და ბევრი წარმატება წინ, ბევრი ჯილდო, ბევრი კარგი კადრი და ბევრი გამოფენა. დიდი მადლობა ყველაფერს. Thank you.